ციხის კადრების გავრცელების ერთ-ერთმა თანამონაწილემ გიორგი ლომიამ სახალხო კრების ფარულ მოსმენებთან დაკავშირებით კუდის ინფორმატორის აღიარებით ჩვენების შესახებ ოპერატიული ინფორმაცია მიიღო. თუმცა ის დემოკრატიული მოძრაობის ლიდერისთვის ნინო ბურჯანაძისათვის არ გადაუცია. ამის შესახებ პრაიმტაიმის პრესკლუბში დღეს ჟურნალისტებს ჩემის საქართველოს თავმჯდომარე მელის ოკილაძემ განუცხადა. მისი თქმით ოპერატიული მასალა ლადო ბედუკაძის მიერ არის გადაღებული და ის ამ ინფორმაციას შესაბამისი რეაგირებისათვის ახალ გენერალურ პროკურორს გადაუგზავნის. ციხის კადრების გავრცელების და მოპოვების ერთ-ერთ ორგანიზატორად დასახელდა წინააღმდეგობის მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია. ისინი ნამდვილეში გახლდათ გლდანის ციხის პატიმარი, სადაც 2 წელი იხდიდა სასჯელს და მუდმივად აცხადებდა, რომ ის იყო ნინო ბურჯანაძის პიარშიკი. რაც შეეხება ამ კადრებს, რომლებიც მე მაქვს, ეს არის ლადო ბედუკაძის მიერ გადაღებული, სადაც კუდის ინფორმატორი აღიარებს, თუ როგორ ევალებოდა მას ფარული ჩანაწერების გაკეთება სახალხო კრებისა და დემოკრატიული მოძრაობის ოფისებში. ეს ჩანაწერები ბედუკაძემ გიორგი ლომიას ნინო ბურჯანაძისათვის გადასაცემად გადასცა, თუმცა ჩემი დაზუსტებული ინფორმაციით ჩანაწერები დემოკრატიული მოძრაობის ლიდერამდე არ მისულა. რატომ არ მიიტანა ან საწაიღო ეს ჩანაწერი ლომიამ, ეს ის კითხვებია, რომლებზეც პასუხები მან თავად უნდა გასცეს. მე მზადვარ ეს კადრები გადავცე გენერალურ პროკურატურას, რათა ამ საკითხზე ჩატარდეს გამოძიება და დადგინდეს, ვისი დავალებით ხდებოდა აღნიშნული პერსონისათვის ამ ჩანაწერების კეთება. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული საქმე, ეხება უკანონო ფარულ გადაღებას, მიყურადებას აცხადებს კილაძე. ბედუკაძემ გადასცა გიორგი ლომიას, რომელიც ამბობდა, რომ იყო ნინო ბურჯანაძის პიარშიკი, კადრები კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ინფორმატორის, რომელსაც სადაც ის აღიარებს და ყვება, როგორ ჰქონდა მას დავალება სახალხო კრების ოფისებში, დემოკრატიული მოძრაობის ოფისებში 26 მაისის წინ, ეწარმოებია როგორც ვიდეო გადაღება, ისე სხვა ტიპის ინფორმაციები მოეპოვებინა. ეს ჩანაწერი გიორგი ლომიას მე დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ინფორმაცია გადავამოწმე ნინო ბურჯანაძესთან, ცხადია არ მიუტანია. საწაიღო გიორგი ლომიამ ეს კადრები, უნდა კითხოთ მას და რატომ არ მიიტანა. რაც შეეხება ამ პროვოკაციის გაგრძელებას, გახლავთ შემდეგში, რომ როცა უკვე ლადო ბედუკაძე წავიდა საქართველოდან და დღის წესრიგში დადგა მისი ოჯახის უსაფრთხოების და ქვეყნიდან გაყვანის საკითხი, გიორგი ლომია მას თავაზობდა ოჯახის გაყვანას კიევში და უბნებოდა მას, რომ ბადრი ბიწაძე გახლავთ კიევში და შენს ოჯახს მოულის ნინო ბურჯანაძის მეუღლე ბადრი ბიწაძე. ყველა ლოგიკით თამაზაშვილის თემა და მისი მიბმა ციხის კადრებთან ხელისუფლებისთვის არ იყო მომგებიანი თემა, იმდენად რამდენადაც ბუნებაში არ არსებობდა არც ვიდეო, არც აუდიო ჩანაწერი, რომელიც ამას დაადასტურებდა. მეორე ხაზი, როგორც ჩანს, დაგეგმილი პროვოკაციის იყო ციხის კადრების გავრცელებასთან ნინო ბურჯანაძის და მისი ოჯახის დაკავშირება, მაშინ როცა ხელისუფლებამ წესით კარგად იცოდა, რომ ბადრი ბიწაძე კიევში არ იმყოფებოდა და ბადრი ბიწაძე იმყოფებოდა ევროპაში.